მოგესალმებით, მე გახლავართ ილია სახელმწიფო უნივერსიტეტის მაგისტრანტი თამარ რევია და ჩემი დღევანდელი ვიდეო ლექციის თემა გახლავართ ცეცხლის შეკრულება და მისი თავისებურებები. სანამ კონკრეტულად ვისაუბრებთ ცეცხლის შეკრულებაზე და ზოგადად მის მნიშვნელოვან თვისებებზე, აუცილებელია რამდენიმე სიტყვით აღვნიშნოთ, რომ დღესდღეობით ცეცხლის შეკრულება წარმოადგენს პრაქტიკაში ერთ-ერთ ყველაზე მეტად გავრცელებული ტიპის შეკრულებას. ამას ადასტურებს თუნდაც საერთო სასამართლოების სტატისტიკაც, რომელიც გვიჩვენებს, რომ დღეისათვის ცეცხლის შეკრულებასთან დაკავშირებული დავების რიცხვი ვერად უფრო მაღალია, ვიდრე ნებისმიერი სხვა სამართლებრივი დავებისა. შესაბამისად, ცხადია, რომ პრობლემა არსებობს და მიუხედავად იმისა, რომ რეალურად ცეცხლის ხელშეკრულება ერთ-ერთი მარტივი ტიპის ხელშეკრულებად ითვლება, ხშირ შემთხვევაში ამ მარტივ ხელშეკრულებას შეუძლია საკმაოდ მნიშვნელოვანი და სერიოზული პრობლემები შეუქმნას მხარეებს. ამისათვის აუცილებელია ზუსტად ვიცოდეთ, თუ რომელი კანონმდებლობით და რომელი მუხლებით რეგულირდება ეს ურთიერთობები, უნდა ვიცოდეთ ის მნიშვნელოვანი თვისებები, რომელიც უნდა იყოს დაცული ცეცხლის ხელშეკრულების დადებისას. და ამასთანავე უნდა გავიაზროთ იმ უფლებათა შინაარსი და იმ მოვალეობათა შინაარსი, რომელიც რეალურად ჩვენ გვეკისრება ამ ხელშეკრულებიდან გამომდინარე. სანამ კონკრეტულად გავარკვევდეთ ამ საკითხებს, აუცილებელია რამოდენიმე სიტყვით მიმოვიხილოთ ცეცხლის ხელშეკრულებისათვის დამახასიათებელი მთავარი ნიშნები. პირველ რიგში ჩვენ უნდა აღვნიშნოთ, რომ ცეცხლის ხელშეკრულება არის ცალმხრივი და რეალური ტიპის ხელშეკრულება. ჩვენ ვიცით, რომ ხელშეკრულებები შეიძლება იყოს ცალმხრივი, ორმხრივი და მრავალმხრივი. ამ შემთხვევაში სახეზე გვაქვს ცალმხრივი ხელშეკრულება, ვინაიდან ხელშეკრულების მხოლოდ და მხოლოდ ერთი მხარე კისრულობს გარკვეული მოვალეობის შესრულების ვალდებულებას. კერძოდ, ამ შემთხვევაში მსესხებელი ვალდებულია დააბრუნოს სესხად აღებული თანხა და შესაბამისად მეორე მხარეს, ანუ ამ შემთხვევაში გამსესხებელს, მხოლოდ და მხოლოდ იმის უფლება აქვს, რომ მოსთხოვს მსესხებელს დროულად თანხის დაბრუნება. შესაბამისად, ამ ურთიერთობიდან გამომდინარე, თამამად შეგვიძლია ვთქვათ, რომ მოვალეობები წარმოიშობა მხოლოდ და მხოლოდ ერთ მხარეს, ანუ ამ შემთხვევაში გამსესხებელს. ამდენად, ცეცხლის ხელშეკრულება გახლავთ რეალური ტიპის ხელშეკრულება და გახლავთ ცალმხრივი ხელშეკრულება. რატომ არის ცეცხლის ხელშეკრულება რეალური და არა კონსენსუალური? ჩვენ ვიცით, რომ ხელშეკრულებები შეიძლება დაიყოს ორ ჯგუფად, ეს არის რეალური და კონსენსუალური ხელშეკრულება. განსხვავებით კონსენსუალური ხელშეკრულებებისაგან, რომლის დროსაც მთავარი ხელშეკრულების დადებისას არის მხარეთა შორის შეთანხმება და ხელშეკრულება დადებულად ითვლება შეთანხმების მომენტიდან, ცეცხლის ხელშეკრულების შემთხვევაში შეთანხმებას არსებითი მნიშვნელობა არ ენიჭება. ჩვენ შემთხვევაში მთავარი არის ცეცხლის ობიექტის გადაცემა. ანუ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ცეცხლის ხელშეკრულება დადებულად ითვლება მხოლოდ მაშინ, როდესაც მოხდება ცეცხლის ობიექტის გადაცემა მეორე მხარისათვის. შესაბამისად, სახეზე გვაქვს ცალმხრივი და რეალური ტიპის ხელშეკრულება. საკმაოდ საინტერესოა ასევე გავარკვიოთ, რა შეიძლება იყოს ცეცხლის ხელშეკრულების ობიექტი და ვინ შეიძლება იყვნენ მხარეები. რა თქმა უნდა, საკმაოდ მარტივია იმის გამოცნობა, რომ ამ შემთხვევაში გვყავს ორი სუბიექტი, ეს არის მსესხებელი და გამსესხებელი, ხოლო რაც შეეხება ცეცხლის ხელშეკრულების ობიექტს, ამ შემთხვევაში აუცილებელია ვიცოდეთ, რომ ეს არის გვაროვნული ნივთი და არის ფული. დღესდღეობით პრაქტიკულ ურთიერთობაში ბევრად უფრო გავრცელებული ობიექტი ცეცხლისა არის ფული და ძირითადად ცეცხლის ხელშეკრულებები თანხაზე იდება. თუმცა ასევე გვხვდება ცეცხლის ხელშეკრულება, რომლის ობიექტი შეიძლება იყოს როგორც მოძრავი ნივთი, ასევე უძრავი ნივთი. ანუ ჩვენ საუბარი გვაქვს ამ შემთხვევაში გვაროვნულ ნივთებზე. რა თქმა უნდა, ლოგიკურად ჩნდება შეკითხვა, რატომ არ შეიძლება იყოს ვთქვათ შეუცვლელი ნივთი ცეცხლის ხელშეკრულების ობიექტი და რატომ არის აუცილებელი, რომ ცეცხლის ხელშეკრულება დავდოთ მხოლოდ და მხოლოდ გვაროვნულ ნივთზე. პასუხი, რა თქმა უნდა, მარტივია, ვინაიდან შეუცვლადი ნივთი ისეთი ნივთია, რომლის ჩანაცვლებაც ამ შემთხვევაში ცეცხლებას არ შეუძლია. შესაბამისად, თუ მსესხებელი მოიხმარს ამ გარკვეულ ნივთს, შესაძლებელია ადგილი ქონდეს ვთქვათ იგივე ბუნებრივ ცვეთას, რის შედეგადაც შეიძლება ეს ნივთი განადგურდეს და დაზიანდეს. ამდენად, თუ ვთქვათ ცეცხლის ხელშეკრულება გავრცელდებოდა არაგვაროვნული ტიპის
ნიუთებზე არამედ შეუცვლად ნიუთებზე ეს გამოიწვია სერიოზულ ხარვეს ურთიერთობაში, ვინაიდან ცესხებელი ვერ შეძლებდა რეალურად დაებრუნებინა ცესხის ხელშეკრულების შედეგად მიღებული ნივთი. რაც შეეხება გვაროვნულ ნივთს, რომელიც წარმოადგენს ცესხის ხელშეკრულების ძირითად ობიექტს, ამ შემთხვევაში მთავარი არის ის, რომ ცესხებელს ეკისრება იმის მოვალეობა, რომ მან დააბრუნოს იმავე რაოდენობის, იმავე სახისა და ხარისხის ნივთი. შესაბამისად, ამ შემთხვევაში ცესხის ხელშეკრულებით ცესხებელს არ უწევს ზუსტად იგივე ნივთის დაბრუნება, რომელიც მან მიიღო ხელშეკრულებიდან გამომდინარე. მას შეუძლია ისარგებლოს აღნიშნული ნივთით, ისე როგორც საკუთარით, გამოიყენოს იგი, დახარჯოს, თუმცა როდესაც დადგება ცესხის ხელშეკრულებიდან გამომდინარე ნივთის დაბრუნების ვადა, მას შეუძლია დააბრუნოს არა იგივე, არამედ ნებისმიერი მსგავსი ნივთი. შესაბამისად, დამრწმუნებით, რომ გვაროვნული ნივთის გამოყენება ამ შემთხვევაში ბევრად უფრო მართებულია. საინტერესოა ასევე გავარკვიოთ ცესხის ხელშეკრულების მიზანი რაში მდგომარეობს. ცესხის ხელშეკრულების მიზანი არის პირველ რიგში საკუთრების უფლების მოპოვება ნასესხებ ფულზე ან ნებისმიერ გვაროვნულ ნივთზე, რა თქმა უნდა, ცესხებლის მიერ. ხოლო აღნიშნული შემდეგ უკვე ცესხებელი ვალდებულია, როგორც ზემოთ აღნიშნეთ, დააბრუნოს ნებისმიერი მსგავსი გვაროვნული ნივთი. საკმაოდ საინტერესოა ასევე ვისაუბროთ იმაზე, რომ მიუხედავად იმისა, რომ ცესხის ხელშეკრულება პრაქტიკაში საკმაოდ გავრცელებულია და მხარეები თავად არეგულირებენ მნიშვნელოვან საკითხებს, ბოლო პერიოდში შეინიშნება საკმაოდ სერიოზული ცვლილებები სხვადასხვა ორგანოების მხრიდან. მაგალითად, საინტერესოა ვისაუბროთ აღსრულების ეროვნული ბიუროს მნიშვნელოვან შემოთავაზებაზე, მნიშვნელოვან სერვისზე, რომელიც სწორედ ცესხის ხელშეკრულებას ეხება. მაგალითად, თუ მხარეებს შეუძლიათ საკუთარი ინიციატივით ცესხის ხელშეკრულება გააფორმონ ზეპირი ან წერილობითი ფორმით, ამ შემთხვევაში კიდევ ერთი სიახლე ხდება აღსრულების ეროვნული ბიუროს მხრიდან. ეს არის სერვისი, როდესაც მხარეებს შეუძლიათ მიმართონ ბიუროს და მოახდინონ ცესხის ხელშეკრულების რეგისტრაცია აღსრულების ეროვნულ ბიუროში. რა თქმა უნდა, ჩვენ ვერ ვიტყვით, რომ ეს არის ვთქვათ ის სერვისი, რომელიც შეიძლება იყოს სავალდებულო ხასიათის და რა თქმა უნდა, იგი არაიძულებს მხარეებს, რომ აუცილებლად გაფორმდეს ცესხის ხელშეკრულება და დარეგისტრირდეს ბიუროში. ეს არის ნებაყოფლობითობაზე დაფუძნებული, ესე ვთქვათ, შემოთავაზება, როდესაც ორივე მხარე, როგორც მსესხებელი, ასევე გამსესხებელი, თანახმაა, რომ ცესხის ხელშეკრულების რეგისტრაცია მოახდინონ აღსრულების ეროვნულ ბიუროში. რატომ არის და რითი არის მნიშვნელოვანი ამ სერვისის არსებობა დღესდღეობით პრაქტიკაში? ამ შემთხვევაში მთავარი კრიტერიუმი არის ის, რომ კონტროლი და ზოგადად, ესე ვთქვათ, ამ ურთიერთობაზე ზედამხედველობა თავის თავზე აქვს აღებული აღსრულების ეროვნულ ბიუროს. სწორედ ის ახორციელებს ცესხის ხელშეკრულებების რეგისტრაციას და თავად ახორციელებს მონიტორინგს, თუ როგორ მიმდინარეობს და რა პროცესები მიმდინარეობს, რა სტადიაზე არის, ვთქვათ, ხელშეკრულება. შესაბამისად, ბევრად უფრო მარტივია, რომ მხარეებმა დაიცვან თავიანთი ინტერესები და, ვთქვათ, შემდგომში არ წარმოიშვან გართულება და რაიმე სერიოზული პრობლემა. ამიტომაც მათ შეუძლიათ მარტივად გამოიყენონ ეს სერვისი და მთელი ამ პროცედურის კონტროლი მიანდონ აღსრულების ეროვნულ ბიუროს. საინტერესოა, რა მოხდება იმ შემთხვევაში, თუ მხარეები დაარღვევენ ამ ხელშეკრულებით გათვალისწინებულ ვალდებულებებს და რა ზომები შეიძლება გამოიყენოს ამ შემთხვევაში აღსრულების ეროვნულმა ბიურომ. მთავარი არის ამ შემთხვევაში ის, რომ ეროვნული ბიუროს თავმჯდომარე გამოსცემს ბრძანებას, რომელიც უნდა ჩაბარდეს ამ შემთხვევაში მხარეებს და თუ მაგალითად მსესხებელი არ აბრუნებს თანხას, რა თქმა უნდა, ბიუროს ბრძანება ჩაბარდება მსესხებელს და ბიურო, რა თქმა უნდა, მოითხოვს მისგან, რომ მან დროულად და ვადაში შეასრულოს დაკისრებული ვალდებულება. ამ შემთხვევაში ბრძანებით შეიძლება იყოს განსასრული კონკრეტული თარიღი, კერძოდ ჩვენ შემთხვევაში მსესხებელს, რომელმაც დაარღვია მასზე დაკისრებული ვალდებულება, ეძლევა 15 დღიანი ვადა იმისათვის, რომ მან ნებაყოფლობით შეასრულოს ეს ვალდებულება და გადაიხადოს შესაბამისი ცესხის ხელშეკრულებით, ვთქვათ, მიღებული თანხა. რა თქმა უნდა, საინტერესოა ის, რომ თუ მაგალითად
ეს ბრძანება საცხობლისათვის იქნება მიუღებელი და ის ჩათვლის რომ აღსრულების ეროვნული ბიუროს თავმჯდომარის მიერ გამოცემული ბრძანება არ არის მართებული და ის მას არ ეთანხმება, რა თქმა უნდა მას შეუძლია მარტივად გაასაჩიროს ამ შემთხვევაში მის მიმართ გამოცემული ბრძანება. წინააღმდეგ შემთხვევაში თუ ამ 15 დღის ვადაში არ დაფარავს სესხის ხელშეკრულებით, ასე ვთქვათ, განსაზღვრულ თანხას მსესხებელი, რა თქმა უნდა უკვე ერთვება ბიურო და მას აქვს შესაძლებამისი ბერკეტები იმისათვის, რომ მოაგვაროს მხარეებს შორის წარმოშობილი დავა. რატომ არის ჩვენთვის საინტერესო და რატომ შევაჩერეთ ყურადღება ამ საკითხზე? საინტერესო არის იმდენად, რამდენადაც ამ მომსახურების მიზანი არის, რომ შეამციროს, ასე ვთქვათ, საკრედიტო რისკები და დაეხმაროს მხარეებს იმაში, რომ პირველ რიგში მათ დაარეგისტრირონ და დააკანონონ ეს ურთიერთობა, რომელიც მათ შორის წარმოიშობა და თავიდან აარიდოს მას, ვთქვათ, ხანგრძლივი სასამართლო პროცესები, სერიოზული დავები და თუნდაც მათ შორის ურთიერთობების პირადი ურთიერთობების გაფუჭება. შესაბამისად, ეს ინსტიტუტი, რომელიც შეიმუშავა აღსრულების ეროვნულმა ბიურომ, ეხმარება მხარეებს იმაში, რომ შეამციროს მათ საკრედიტო რისკები. ლოგიკურად გადავიდეთ შემდეგ პრობლემაზე. ხშირ შემთხვევაში, განსხვავებით ზემოთ აღნიშნული ეს პროცესისაგან, მხარეები არ არეგისტრირებენ სესხის ხელშეკრულებას და ისინი ამ ხელშეკრულებას დებენ ზეპირი ფორმით. ეს არის სწორედ ის პრობლემა, რომელიც პრაქტიკაში არის ყველაზე აქტუალური და რეალურად საკმაოდ სერიოზულ უარყოფით სამართლებრივ შედეგებს წარმოშობს. სწორედ ამ შედეგების თავიდან ასაცილებლად ბიურო აფრთხილებს ხალხს, რომ მათ მოახდინოს სესხის ხელშეკრულების რეგისტრირება, ან ზოგადად შეადგინონ კონკრეტული ხელშეკრულება, რომელსაც მოაწერენ ხელს. რატომ არის მნიშვნელოვანი, რომ დაიდოს სესხის ხელშეკრულება წერილობითი ფორმით, მით უმეტეს, როდესაც სამოქალაქო კოდექსი არ გვავალდებულებს სესხის ხელშეკრულების წერილობითი ფორმით დადებას? როგორც ვიცით, სამოქალაქო კოდექსი განმარტავს, რომ სესხის ხელშეკრულება შეიძლება დაიდოს როგორც წერილობითი ფორმით, ასევე ზეპირი ფორმით. ანუ ამ შემთხვევაში სახეზე გვაქვს ფორმა თავისუფალი ხელშეკრულება, რაც მიმეჩნია, რომ არის სამოქალაქო კოდექსის ერთგვარი სითამამე და რისკი, ვინაიდან ის არ უწესებს იმპერატიულ ფორმას მხარეებს და ხელშეკრულების დადებას ანდობს, ესე ვთქვათ, თავად ამ ხელშეკრულების მონაწილეებს. პირველ რიგში, თუ ჩვენ დავდებთ სესხის ხელშეკრულებას ზეპირი ფორმით, ერთი შეხედვით პრობლემა არ არსებობს, თუმცა პრობლემა დგება, როდესაც საუბარი არის სამართლებრივ შედეგებზე. თუ სესხის ხელშეკრულება დადებულია წერილობითი ფორმით, საქართველოს სამოქალაქო კოდექსი გვეუბნება, რომ არ შეიძლება ეს ურთიერთობა დავის წარმოშობის შემთხვევაში დავამტკიცოთ მოწმეთა ჩვენებით. რა თქმა უნდა, ეს არ ნიშნავს იმას, რომ მოწმეთა ჩვენება სრულად გამოირიცხება და მოწმეთა ჩვენებას არანაირი მნიშვნელობა არ ენიჭება, თუმცა პირდაპირ კანონი გვითითებს, რომ მოწმის ჩვენება, თუ სესხის ხელშეკრულება არის ზეპირი ფორმით დადებული, საკმარისი არ არის გარკვეული ფაქტების დადასტურებისათვის. შესაბამისად, დგება პრობლემა, თუ როგორ უნდა დაამტკიცო მხარეებმა თავიანთი უფლება მოვალეობები ერთმანეთის მიმართ. სწორედ ამისათვის არის აუცილებელი, რომ სესხის ხელშეკრულება იყოს გაფორმებული და დადებული წერილობითი ფორმით. ამასთანავე, როდესაც ჩვენ რისკებზე ვსაუბრობთ, უნდა გვახსოვდეს, რომ თუ თქვათ არსებობს სესხის ხელშეკრულებასთან დაკავშირებით ნებისმიერი ხასიათის, თქვათ, ვიდეო ან აუდიო ჩანაწერი, ისევე როგორც მოწმის ჩვენება, ვიდეო და აუდიო ჩანაწერიც არ შეიძლება ჩაითვალოს თავარ მტკიცებულებად, რომელიც დაადასტურებს მხარეთა ურთიერთმოვალეობებს ერთმანეთის მიმართ. სამოქალაქო კოდექსი უთითებს, რომ სესხის ხელშეკრულების დავის შემთხვევაში, სესხის ხელშეკრულებიდან გამომდინარე დავის შემთხვევაში, მთავარი მტკიცებულება შეიძლება იყოს მხოლოდ და მხოლოდ წერილობითი ხასიათის დოკუმენტი. ამ შემთხვევაში ჩვენ ვიცით, რომ როდესაც წერილობითი დება ხელშეკრულება, ის შეიძლება დაიდოს მარტივი წერილობითი ფორმით ან რთული წერილობითი ფორმით და დამოწმდეს სანოტარო წესით. კანონდობამა კიდევ უფრო მეტად გაამარტივა მხარეებს შორის ურთიერთობა, ვინაიდან ის თავაზობს მხარეებს, რომ მათ ხელშეკრულება დადონ, ვთქვათ, მარტივი წერილობითი ფორმით ან შეუძლიათ დადონ რთული წერილობითი ფორმით. ამ შემთხვევაშიც არანაირი აკრძალვა სახეზე არ გვაქვს. თუ მაგალითად მხარეებს შორის სესხის ხელშეკრულებასთან დაკავშირებით წარმოიშობა დავა, მათ შეუძლიათ სასამართლოს წარუდგინონ მხოლოდ და მხოლოდ წერილობითი ხასიათის დოკუმენტი, რომელიც არის მათ მიერ ხელმოწერილი, და ამ შემთხვევაში აუცილებელი არ არის და სავალდებულო არ არის, რომ ეს დოკუმენტი იყოს სანოტარო წესით დამოწმებული. უფრო მეტიც,
სამოქალაქო კოდექსი გვეუბნება, რომ შესაძლებელია მხარეებმა თანეთი ვალდებულებები ერთმანეთის მიმართ დაადასტურონ ნებისმიერი ტიპის ხელწერილის საფუძველზე. ძალიან მარტივად მხარეები, როდესაც დებენ სესხის ხელშეკრულებას და გამსესხებელი გადასცემს მსესხებელს გარკვეულ თანხას, ამ შემთხვევაში მათ შეუძლიათ უბრალოდ შეადგინონ პატარა წერილი, ხელწერილი, რომელიც ადასტურებს, რომ ამ შემთხვევაში მსესხებელმა მიიღო გამსესხებლისგან გარკვეული ოდენობის თანხა. შესაბამისად, ვინაიდან არ გვაქვს ფორმასთან დაკავშირებული შეზღუდვები, აუცილებელია, რომ გამოვიყენოთ მინიმალური სტანდარტი და დავდოთ წერილობითი ფორმით ხელშეკრულება, დავადასტუროთ ყოველივეს მხოლოდ ხელმოწერით, ან თუნდაც შევადგინოთ მცირე ზომის ხელწერილი, რათა თავიდან ავირიდოთ სერიოზული პრობლემები. თუმცა რეალური პრობლემა მდგომარეობს იმაში, რომ ხშირ შემთხვევაში ხელშეკრულებას დებენ წერილობითი ფორმით და ამ შემთხვევაში ფიქრობენ, რომ დებენ ზეპირი ფორმით და ამ შემთხვევაში ფიქრობენ, რომ რისკი არ არსებობს, ვინაიდან ისინი ეს ყოველ ეფუძნებიან და ემყარებიან მსესხებლის ნდობას. საკმაოდ სერიოზული პრობლემაა საზოგადოებაში, რასაც შეიძლება ჰქონდეს ორი მიზეზი. ერთის მხრივ, მხარეები ალბათ არ იცნობენ კარგად საქართველოს კანონმდებლობას და მათ არ იციან რა სერიოზული სამართლებრივი რისკები შეიძლება მოყვეს თუ ხელშეკრულებას გავაფორმებთ, ვთქვათ, ზეპირი ფორმით, და მეორე მნიშვნელოვანი ფაქტორი ეს არის მენტალური პრობლემა საზოგადოებაში. ხშირ შემთხვევაში მხარეები მიიჩნევენ, რომ როდესაც ისინი აფორმებენ, ვთქვათ, მსესხებელთან ხელშეკრულებას, ეს სერიოზულ შეურაცხყოფას აყენებს ამ ადამიანს, მით უმეტეს თუ ის არის მათი მეგობარი, ვთქვათ, მეზობელი ან უბრალოდ კარგი ნაცნობი. შესაბამისად, როდესაც საუბარია ესეთ მნიშვნელოვან სამართლებრივ რისკებზე, რომ შესაძლებელია დავა გაგრძელდეს სასამართლოს გზით და სასამართლო მტკიცებულებების არარსებობის გამო უარი თქვას საქმეზე, ამ შემთხვევაში კარგად უნდა გვახსოვდეს, რომ გვერდზე უნდა გადავდოთ მენტალური პრობლემები და ვიმოქმედოთ ისე, რომ მივიღოთ სწორი სამართლებრივი, ეს თქვათ, შედეგები. რა მოხდება იმ შემთხვევაში, თუ არ არსებობს სესხის ხელშეკრულება წერილობითი ფორმით, ის დადებულია ზეპირი ფორმით და მიუმართავთ სასამართლოს ჩვენი ინტერესების დასამტკიცებლად. ამ შემთხვევაში გამსესხებელს სურს დაამტკიცოს, რომ მან გასცა სესხის სახით გარკვეული ოდენობის თანხა, ან თუნდაც სესხებელს სურს დაამტკიცოს, რომ მან რეალურად დააბრუნა სესხად აღებული თანხა. ამ შემთხვევაში ჩვენ მიუმართავთ სასამართლოს, თუმცა სასამართლოს ძალიან მარტივად შეუძლია გვითხრას უარი საქმის განხილვაზე, ვინაიდან მას არ აქვს წერილობითი მტკიცებულება, არ გააჩნია წერილობითი ხასიათის ხელშეკრულება, შესაბამისად ვერ ხდება დაკმაყოფილება იმ კომპონენტისა, რომელსაც გვიწესებს საქართველოს სამოქალაქო კოდექსი, რომ დავის შემთხვევაში მოწმის ჩვენება არ არის საკმარისი, ამდენად სასამართლოს ფაქტობრივად არ შეუძლია საქმე გადაწყვიტოს ობიექტურად და ის უარს ამბობს საქმეზე. შესაბამისად, მოგვიანებით უკვე, ასე ვთქვათ, პრეტენზია სასამართლოს მიმართ, რომ ის არის, ვთქვათ, მიკერძოებული და ამიტომაც არ იხილავს საქმეს, არ იქნება სწორი. ჩვენ ვალდებულნი ვართ ვიცნობდეთ სამოქალაქო კოდექსის მოთხოვნებს, ვიცნობდეთ იმ რეალურ რისკებს, რომელიც გამომდინარეობს სესხის ხელშეკრულებიდან გამომდინარე, ვიცნობდეთ ჩვენი უფლებებისა და მოვალეობების შინაარსობრივ მხარეს კარგად და გააზრებული გვქონდეს ის პასუხისგებლობა, რაც გვეკისრება ამ ხელშეკრულებიდან. საკმაოდ საინტერესოა თუ ვიტყვით იმასაც, რომ დღესდღეობით სესხის ხელშეკრულება იდება საკმაოდ ხშირად და ამის ლოგიკური ახსნა არის ის, რომ ძალიან ბევრია ადამიანი, რომელსაც აქვს გარკვეული თანხა და სურს, რომ ამ თანხის გასესხებით მიიღოს გარკვეული პროცენტი და გაზარდოს მისი შემოსავალი. მეორის მხრივ კი ძალიან ბევრია ადამიანი, მსურველი, რომელსაც სურს, რომ სურს და ესაჭიროება გარკვეული თანხა და მას სხვა გამოსავალი არ აქვს, საკმაოდ თანხდება, რომ გადაიხადოს ამ სესხის სანაცვლოდ პროცენტი. ამდენად, სანამ დადებთ სესხის ხელშეკრულებას, კარგად უნდა გახსოვდეთ, რომ სესხის ხელშეკრულების მიმართ არსებული ნორმა ფორმის თავისუფლებასთან დაკავშირებით არ ნიშნავს იმას, რომ თქვენ ხელშეკრულება უნდა გააფორმოთ მხოლოდ ზეპირი ფორმით. უმჯობესია, თუ მიმართავთ წერილობით ფორმას, ან თუნდაც როგორც ზემოთ ვილაპარაკეთ, მიმართავთ აღსრულების ეროვნულ ბიუროს და მოაგვარებთ ამ პრობლემას იურისტების დახმარებით. ამ შემთხვევაში თქვენ თავიდან აიცილებთ სერიოზულ გართულებებს, რასაც შეიძლება მოყვეს, რასაც შეიძლება ადგილი ჰქონდეს ამ ურთიერთობიდან გამომდინარე. დღეისათვის სულ ეს იყო. მადლობთ ყურადღებისთვის.